Ipotekit dazaralebul Galian Ruhadzes erti tselia tsqali da elektroenergia ar miecodeba. Ojakhma sacxovrebeli saxli ipotekit datvirtvis shedegat dakarga. Ruhadzis informatsiit igi 2012 cels megobars daekhmara, tumsa shemdeg sesxis gadaukhtelobis gamo sacxovrebis gareshe tavad darcha. Saxli am etapze sxvis sakutrebashia, magram ojakhi ik amdromde tsxovrobs. Ipotekuri sesxi dazaralebulma prokuraturas ukve mimarta da sakmis droulat gamodziebas itkhovs. Misi advokati ki khelisuflebas moutsodebs kerzo mevakhsheebis tvitneboba droulat akhvetos. Megobari saxlidan Romar გამოისახლებინათ იპოთეკით საკუთარი სახლი დავტვირთე. Როდესაც დოკუმენტაცია შედგა მომატყუეს, ისინი მიპირდებოდნენ, რომ სამთვეში გადაიხდიდნენ ამ თანხას, მაგრამ ერთი წლის შემდეგ გავიგე, რომ ჩემი სახლი საკუთრებაში აღარ მქონდა. არ მაქვს წყალი და ელექტროენერგია. ვთხოვ პროკურატურას ფაქტი დროულად გამოიძიოს. Ruhazebi, რომელიც მოატყო მაკლერმა Irina Svirskayam. Როცა რუხაძეების ქონება გადავიდა მათ საკუთრებაში, შუქი გამოურთო. ასევე არ მიეწოდებათ მათ წყალი და არიან მძიმე პირობებში. მე მოუწოდებ ხელისუფლებას. აუცილებელია, რომ დღეს სახელმწიფომ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება, რათა დაიცვას საკუთარი მოსახლეობა იმ ადამიანებისაგან, რომლებიც ყველა სამართლებრივი საფუძველი შეუქმნეს ლეგალური, თავშეფული ხალხის გასამწარებლად კერძო მევახშეებს.